Tenir go pek duro bis ten star mu vad gen Georgi Abulashvili gakhlavarda da akhlovebit 30 tseli energetikis sakitkhebze umushaob energetikis davitsqe upro so vtkat didi energetikidan da mere sheuertdi mimartulebas romelsats upro dges dgevandeli terminologiit mdgladi energetika etsodeba მე პირველი სლაიდი მქონდა იმის შესახებ თუ რა არის ენერგია და რა მუშაობა, მაგრამ ქალბატონო ვაკამ თქვა რომ თქვენ მშვენივრად იცით ეს რა არის და გქონდათ მსჯელობები. მაქვს სამწუთიანი ფილმი. იცით რა, რადგან ინგლისურად არის, მე ქართულად ვისაუბრებ, ასე რომ დავიწყოთ თავიდან და ქართულად ვისაუბრებ. ენერგია არის მუშაობის შესრულების უნარი და უამრავი სხვადასხვა სახეობის ენერგია არსებობს, მოგეხსენებათ, ახალგაზრდებო. ნებისმიერი ფორმით შეიძლება ენერგია არის ჩვენს ირგვლივ და ნებისმიერი ფორმით შეიძლება, მაგალითად, ქიმიური ენერგია, რომელიც ავტომობილის ძრავში გარდაიქმნება მექანიკური ენერგიად, ჰაერის მასების მოძრაობის ენერგია, რომელიც მექანიკურ ენერგიად გადაიქმნება, ბიოქიმიური ენერგია, რომელიც საკვებიდან ჩვენი კუნთები გადაქმნის ენერგიას და მოგეხსენებათ, რომ არსებობს ენერგიის მუდმივობის კანონი, რომ ენერგია არც ქრება და არც ჩნდება. ის უბრალოდ ერთი სახიდან მეორე სახეში გარდაიქმნება, მაგალითად, ქარის ტურბინების ენერგია გარდაიქმნება ელექტროენერგიაში, სადენების სახით მიეწოდება მომხმარებელს. ხო, არსებობს განახლებადი და არაგანახლებადი ენერგიები. განახლებადი ენერგია არის ყველა ის ენერგია, რომელიც სწრაფად განახლებადი წყაროდან მიიღება, წყლის, ქარის, ჰაერის ენერგია, ხოლო არაგანახლებად ენერგიას მიეკუთვნება ენერგიები, რომლებიც ძირითადად მრავალი მილიონი წლის წინ სხვადასხვა ქიმიო-ბიოფიზიკური პროცესების გამო წიაღისეულ რესურსებში არის კონცენტრირებული. ენერგიას აქვს 4 თვისება. ტრანსფორმაცია, ანუ ერთი სახიდან მეორე სახეში გადარქმნა, მაგალითად, აკუმულატორული ბატარეის ენერგიის სინათლეში გარდაქმნა, ესე იგი, სინათლის ენერგიაში გარდაქმნა, ეს არის ერთი თვისება. ენერგიის გადაცემა, როდესაც მაგალითად ყინულები ცივ წყალში აგრილებს წყლის მასას, ენერგია ტრანსპორტირდება ერთი ადგილიდან მეორე ადგილზე. მაგალითად ელექტროსადენებით ელექტრონების მოძრაობა ამის სახეა და ენერგია შეიძლება იყოს შენახული აკუმულატორების სახით, კარგად იცით, მობილური ტელეფონების ყველაზე გავშერებული აკუმულატორის სახე. ეს არის 4 ძირითადი თვისება ენერგიის და სახეობების მიხედვით ენერგია არსებობს ასევე თბური ენერგია, რომელიც სითბოსთვის გამოიყენება, მექანიკური ენერგია მოძრაობასთან დაკავშირებულად არის და მოძრაობას რაც განაპირობებს, ელექტრული ენერგია, რომელიც ძირითადად ძაბვის საშუალებით გადაეცემა და ქიმიური ენერგია, რომელიც სხვადასხვა ნივთიერებაში არის შენახული, აკუმულირებული. სინათლის ენერგია, რომელიც ყველა მანათობელ ობიექტს აქვს, ჰაერის მასების ენერგია, რომელსაც ქარი გადაადგილებს და ჰიდროენერგია, რომელიც წყლის მოძრავ ნაკადებში არის თავმოყრილი. საკმაოდ ადვილი დასასკვნელია, რომ ენერგია არის საკმაოდ აბსოლუტურად მნიშვნელოვანი თანამედროვე ცხოვრების უზრუნველსაყოფად საყოფად. ეს იყო სულ ვიდეო, ეხლა ამ ეკრანს გავაჩერებ და ალბათ მოგეხსენებათ, ცოტა შორიდან მაინც დავიწყებ, რომ არის და ბატონი გიორგი, რადგან ჩვენთან არის, შეიძლება ამაზე მე არ უნდა ვლაპარაკობდე, გაეროს აქვს კაცობრიობისთვის ფუნდამენტალური 17 განვითარების მიზანი და მათ შორის მე7 მიზანს წარმოადგენს ხელმისაწვდომი ენერგიაზე ხელმისაწვდომობა. იმ ასე ვთქვათ შესავალი ვიდეოფილმიდან გამომდინარე მიხვდით, რომ ენერგია და იცოდით ალბათაც, მე შეგახსენეთ, რომ ენერგია არის ყველგან, სადაც ჩვენ ვართ და თვითონ ჩვენთაგანშიც, თვითონ ჩვენს ორგანიზმში, ამიტომ არა იმ ენერგიას, რომელსაც ადამიანის მოძრაობას განაპირობებს და აქტიურობას, არამედ ენერგია როგორც ასე ვთქვათ
ეკონომიკური ყოფაცხოვრების უზრუნველყოფისთვის მნიშვნელოვანი სიდიდე მეშვიდე მიზანში არის კონცენტრირებული და ის ითარგმნება ასე, რომ ადამიანისთვის სუფთა ენერგიაზე წვდომა არის ერთ-ერთი მთავარი ამოცანა და ეს მიზნები საქართველოსთვის არის ინდიკატორებში გადმოთარგმნილი და საქართველოს აქვს ჩვენი უშუალო ქვეამოცანები ამ მიზნებთან და მიზნებიდან გამომდინარე 2030 წლისთვის უზრუნველყოფილი იქნას ხელმისაწვდომი საიმედო და თანამედროვე ენერგომომსახურეობა ყველასთვის 2030 წლისთვის მნიშვნელოვნად გაიზარდოს განახლებადი ენერგიის წილი და გაორმაგდეს ენერგოეფექტურობის გლობალური მაჩვენებელი. ეხლა ჩვენ რადგანაც ბოდიში აი ეს არის საქართველოს ხელმისაწვდომი ინდიკატორები, ის ქვემიზნები იყო გაეროს დონეზე და იგივე ამოცანებს იმეორებს. ანუ ენერგიაში განახლებადების წილი ზრდა და ენერგოეფექტურობის ამაღლება. იმიტომ რომ ეს მიზნები იქნას მიღწეული ქვეყნის ფუნქციონირებისთვის მოგეხსენებათ, რომ მარეგულირებელი ჩარჩო, ანუ კანონმდებლობაა და სტრატეგიული დოკუმენტებია მნიშვნელოვანი და ენერგოეფექტურობასა და განახლებადებზე, არა ენერგეტიკაზე, იმიტომ რომ ჩვენ დღევანდელი თემა ჩვენი არის ენერგოეფექტურობა და განახლებადები, ხო? განახლებადებში მომქმედი საკანონმდებლო მარეგულირებელი ბაზის ჩამონათვალი მოგიყვანეთ და მიუხედავად იმისა, რომ ქვეყანას დიდი ისტორია აქვს, ბოლო ორი წელი განსაკუთრებით აქტიურია ამ მიმართულებით, საკანონმდებლო მარეგულირებელი აქტების ჩამოყალიბების მიმართულებით და ამ პროცესების სტიმულაცია მოახდინა საქართველოს ევროპისაკენ მისწრაფებამ და ჩვენი კანონმდებლობის მაჩვენებლის ამ დარგთან დაკავშირებული კანონმდებლობის ევროპას კანონმდებლობასთან ჰარმონიზაციამ. გულისხმობს იმ კანონების გადმოთარგმნას, იმ კანონების შემოღებას ისე, რომ საქართველოში ამ კანონებმა იფუნქციონირონ და საქართველოს მოუტანონ რეალური შედეგი, რადგანაც უბრალოდ სხვისი საქმიანობის ან საქმიანობის პრინციპების კოპირება ხშირად უკუპროდუქტიული შეიძლება იყოს. კანონების შინაარსთან დაკავშირებით ბევრს არ შევჩერდები, გეტყვით რომ არის სამი ძირითადი კანონი, ეს არის ენერგოეფექტურობის შესახებ კანონი, რომელიც ეკონომიკის ყველა დარგში ენერგოეფექტურობის სტიმულაციის ჩარჩოს ქმნის. კანონი შენობების ენერგოეფექტურობის შესახებ არის ცალკე და მოგეხსენებათ, რომ თითოეულ ჩვენთაგანი ცხოვრობთ, სწავლობთ, მუშაობთ, სპორტით ვართ დაკავებული და ასე შემდეგ სხვადასხვა ფუნქციონალური დანიშნულების შენობებში და შესაბამისად შენობების ჯგუფი ზოგადად არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ენერგომომხმარებელი და თანაც სპეციფიური ენერგომომხმარებელი. განსაკუთრებით თანამედროვე შენობებში, როდესაც უამრავი ენერგომომხმარებელი, სხვადასხვა სახის ენერგომომხმარებელი მოწყობილობა არის განთავსებული ამა თუ იმ შენობაში, ხო? ამიტომ შენობების ენერგოეფექტურობის კანონი არის ცალკე მუხლი, ცალკე კანონი და გვაქვს განახლებადი ენერგიის სტიმულირების კანონი. ასევე არის ეროვნული სტრატეგიული დოკუმენტები, კლიმატის ცვლილების სტრატეგია, რომელიც წელს დამტკიცდა და მასში არის ენერგეტიკის თან დაკავშირებული 6, უფრო სწორად 7 მიზნიდან 6 პირდაპირ არის ენერგეტიკასთან დაკავშირებული და ენერგიის ტრანსფორმაციის პროცესებთან. თვითონ შინაარსზე დეტალურად არ შევწერდები, თუმცა თუ გაინტერესებთ, მანიშნებთ და სიამოვნებით შევძლებ, რომ გაგცეთ პასუხი. ეხლა საქართველოში ენერგიის ბალანსი, საქართველოს ენერგეტიკული ბალანსი იმისათვის, რომ შესაბამისი ანალიზი განხორციელდეს და გადაწყვეტილებები იქნას მიღებული, საქართველოში არსებული ერთ-ერთი სახელმწიფო ორგანიზაცია, რომელსაც საქართველოს სტატისტიკის დეპარტამენტი ჰქვია, საქსტატი, ის ყოველწლიურად აქვეყნებს ენერგეტიკულ ბალანსს. ამაში არის სხვადასხვა ტიპის ენერგიის მოხმარების დეტალები სხვადასხვა სექტორების მიხედვით, რომელსაც საკმაოდ დიდი კვლევითი სამუშაო უძღვის წინ და როგორც წესი
2021 წელში არის 20 წლის ბალანსი, 1 წლის დაგვიანებით ხდება, იმიტომ რომ ეს ფაქტიური ინფორმაციის მოგროვება გაანალიზება ეს გარკვეული დრო და რესურსები ჭირდება, ხო? ეს არის 2020 წლის ბალანსი. Როგორც ხედავთ, საქართველოში მოხმარებული ენერგიის ყველაზე დიდი წილი მოდის ბუნებაში. აი ეს ლურჯი 45%-იანი სეგმენტი. Შემდეგ ეს არის ნავთობპროდუქტები 26%. Შემდეგ ჰიდროენერგია, რომელიც ელექტროენერგიაში გარდაიქმნება და მიეწოდება ენერგიას და სხვა სახის ენერგიები. Მოკლედ, ამ სლაიდით მინდოდა მეჩვენებინა ის, რომ ალბათ მოგეხსენებათ, რომ საქართველოში ძალიან მინიმალური რაოდენობით ფაქტიურად შეიძლება ვთქვათ, რომ არ იწარმოება, არ მოიპოვება ბუნებრივი აირი და არ მოიპოვება ნავთობი. კი არის რამოდენიმე აბსოლუტურად მინორული რაოდენობის მოპოვება საქართველოში, მაგრამ ორივე ენერგიის, მაგრამ ნავთობი პირდაპირ გაედინება საზღვარგარეთ და გადამუშავდება, ანუ ჩვენ ეკონომიკაში ენერგეტიკულ ბალანსში ამ თვალსაზრისით წვლილი არ შეაქვს, ხოლო ბუნებრივი აირის მოხმარებაში შეაქვს კახეთში საგარეჯოს რამოდენიმე სოფელი საგარეჯოში არსებული ბუნებრივი აირის საბადოებით მარაგდება. Ანუ ჩვენი ენერგო მოხმარებაში ორი ყველაზე დიდი წილი არის აბსოლუტურად 100% იმპორტირებული. ამდენად გარდა ეკოლოგიური მოსაზრებებიდან ადგილობრივი განახლებადი ენერგიების განვითარების მნიშვნელობას მაკროეკონომიკური და ენერგეტიკული უსაფრთხოების, ანუ ქვეყნის ეკონომიკური დამოუკიდებლობისთვისაც დიდი მნიშვნელობა აქვს. ელექტროენერგია ითვლება ყველაზე მაღალხარისხოვან ენერგეტიკულ პროდუქტად და საკუთარი წარმოება მოგეხსნებოდებათ, რომ გვაქვს და საკუთარი წარმოებაში 75%-ამდე არის ჰიდროენერგია და 25%-ამდე დაახლოებით არის თბოენერგია. აი ხარისადგურის წვლილი ჯერ კიდევ საკმაოდ დაბალია. Ალბათ თქვენ ქალბატონო მაგამ თქვა რომ რამოდენიმე პრეზენტაცია მოახსენეთ, რადგანაც ამ თემით დაკავებული ხარ და დაინტერესებული, ბოლო დროს ძალიან ასე ვთქვათ, დიდი განხილვის და განხეთქილების ვაშლადაც კი იქცა ენერგეტიკის სექტორის განვითარება, ჰესების მშენებლობა, არ მშენებლობა და ასე შემდეგ. სამწუხარო ფაქტია ის, რომ ჰიდრორესურსები არის ერთ-ერთი, თუ არ ვიტყვით, ერთადერთი ადგილობრივი რესურსი, რითაც იმპორტზე დამოკიდებულობის შემცირება შეიძლება მოახდინოთ ელექტროენერგეტიკის სექტორში. Და ენერგეტიკული ინდიკატორები და ნელ-ნელა უახლოვდებით ენერგოეფექტურობას, ის რომ მაკროეკონომიკურ დონეზე შეფასდეს ქვეყანაში ენერგიის მოხმარება არის ენერგიის მთლიან მიწოდება ერთსულ მოსახლეზე დაყვანილი და ენერგოინტენსივობა, ეს ორი მთავარი ინდიკატორია, ენერგოინტენსივობა, ანუ $1000 პროდუქციის, მთლიანი შიდა პროდუქტის $1000 პროდუქციის შექმნაში დახარჯული ენერგიის რაოდენობა. იმის და მიუხედავად, რომელ კონკრეტულ ენერგიაზე ლაპარაკობთ. ეს არის მაკრო ქვეყნის საერთო ეკონომიკის მაჩვენებლები. და ძალიან საინტერესო გრაფიკია ეს, ნახეთ. გერმანიაში ერთ სულ მოსახლეზე იხარჯება 3.6 ტონა ნავთობის ეკვივალენტი ენერგია წლის განმავლობაში, ხოლო $1000 პროდუქციის საწარმოებლად იხარჯება 0.084 ნავთობი ტონას ეკვივალენტი. ბულგარეთში არის, ანუ ერთ სულ მოსახლეზე მაღალი და პროდუქციის, ანუ ეკონომიკური დოვლათის შექმნაში იხარჯება 0.3. ლიტვაში, ნუ ხედავთ წითელ და ყვითელ სვეტებს და საქართველოს ვარცად. ერთ სულ მოსახლეზე ჯამურად ხარჯავთ ყველაზე ნაკლებს, ვიდრე ყველა შესაძლებელი ქვეყანა. მაგრამ ერთ და იმავე რაოდენობის, იმავე ღირებულების პროდუქციის და მომსახურებების, როდესაც პროდუქციას ვამბობ, სერვისის სექტორიც, ანუ მაგალითად ტურისტული სექტორიც შედის ამაში, ხო? ხარჯავთ 0.3 ტონა ნავთობის ეკვივალენტს. Ну, ერთეულს თავი დაანებეთ ერთი წუთით. აქედან რა დასკვნა შეიძლება ისით, რომ ჩვენ ვართ ერთ სულ მოსახლეზე ენერგიის მოხმარების მიხედვით
ერთ-ერთი ღარიბი ქვეყანა, ანუ ჩვენთან ენერგიაზე ხელმისაწვდომობა გახსოვთ გაეროს მიზანი. ხელმისაწვდომობა არც თუ ისე მაღალია და ხელმისაწვდომობაში მხოლოდ ფიზიკური არსებობა ამ ენერგიაზე წვდომის არ იგულისხმება. Მათ შორის იგულისხმება ის ღირებულება, რომელიც ამა თუ იმ ენერგიას აქვს, ერთ საშუალო მოსახლეს გააჩნია, რომ ეს ენერგია შეიძინოს, ხო? ყველაზე დაბალია შესადარებელ ქვეყნებს შორის და ამავდროულად თითქმის ყველაზე მეტ ბულგარეთთან ერთად ხარჯავთ ამ ენერგიის ამ ენერგიით ეკონომიკური დოლარის შექმნის, ამ ენერგიის გამოსაყენებლად, რომ შევქნათ ეკონომიკური დოლარი. ანუ ჩვენ ფლანგავთ ენერგიას ამ სხვა ქვეყნებთან შედარებით. ცოტა გვაქვს, დან მარტივად რო ვთქვა, გვაქვს ცოტა, გვაქვს ხელმისაწვდომობა შეზღუდული გვაქვს, ანუ ცოტა ძვირია ჩვენი საშუალო მოქალაქისთვის და ამ ძვირ და ნაკლებ ხელმისაწვდომ ენერგიას ფლანგავთ. ისე რომ არც კომფორტს ვიქმნით საკმარისად და არც მატერიალურ დოლარს ვქმნით. ეხლა საყოფაცხოვრებო სექტორზე რომ ჩამოვიდეთ, ენერგიის მოხმარების ტიპები და გამოყენების ტექნოლოგიები საყოფაცხოვრებო სექტორში თითოეულ თქვენთაგან თქვენ სახლში მოხმარებული ენერგიის დაახლოებით ჯამურ ენერგიის 60% რომ იცოდეთ მოიხმართ გათბობაში. ანუ თქვენი ოთახების სასწავლო თუ სამუშაო ოთახების გასათბობად, შემდეგ დაახლოებით 16% არის საკვების მომზადებაზე, ცხელწყალ მომარაგებაზე და საკვების მომზადებაზე თანაბრად ხდება დაახლოებით და დანარჩენი სხვა მოწყობილობებზე არის 11%. ანუ, როდესაც ენერგიის ყოფაცხოვრებაში ენერგიის დაზოგვაზე უნდა გავაკეთოთ აქცენტები, რასაკვირველია, პირველ რიგში უნდა გავაკეთოთ ენერგიის დაზოგვაზე იმ სექტორში, იმ სახეობებში, სადაც ყველაზე მეტს მოიხმართ. ანუ გათბობა, გაგრილება და აქ ბოდიში გაგრილებაც იგულისხმება. გათბობა, გაგრილება არის ყველაზე დიდი ენერგომომხმარებელი შენობებში ზოგადად და ყოფაცხოვრებაშიც მათ შორის. და ეხლა ეგრეთ წოდებული კლიმატგონივრული ენერგეტიკული პირამიდა. მოკლედ, აქამდე ჩვენ ვისაუბრეთ რა არის ენერგია, რა ასე ვთქვათ, მიზნები აქვს ქვეყანას, რა კანონმდებლობა შექმნა, რა სად მოიხმართ ენერგიას და ეხლა ვიფიქროთ, როგორ უნდა მოიქცეთ ისე, განვითარდეთ ისე ჩვენ როგორც საზოგადოება და ქვეყანა, რომ ეს ენერგია მოიხმაროთ უფრო გონივრულად, უფრო ეკოლოგიურად და ნაკლებ მეტი სარგებელი მივიღოთ თითოეული მოხმარებული ენერგიის ერთეულიდან. ეს არის ეგრეთ წოდებული კლიმატგონივრული ენერგია. საქართველოში ძალიან პოპულარულია და განსაკუთრებით ბოლო დროს განახლებადი ენერგიების გამოყენება, დისტოეული გარდამქმნელები ქართულად, ყველა ცდილობს დაამონტაჟოს ქარის ენერგია. თუმცა კი ეს პირამიდა, რომელიც არც ჩემი შემოგღებულია და არც თლად ახალია, ყველასთვის ცნობილია, ამბობს იმას, რომ თუ მდგრად ენერგიაზე ვსაუბრობთ, საფუძველთა საფუძველი არის ენერგიის დაზოგვა. ანუ უნდა დავიწყოთ იქიდან, რომ შევამციროთ, გავაანალიზოთ ჩვენი ენერგიის მოხმარების პროცესები, ანუ რაში გვჭირდება ეს ენერგია და შევამციროთ, მოახდინოთ ამ პროცესების ოპტიმიზაცია. ენერგიის დაზოგვა, ეს საფუძველი ამ პირამიდის, ქვედა ფუძე ამ პირამიდის არის ენერგიის დაზოგვა, ეგრეთ წოდებული, და ეს ნიშნავს მარტივი, არა რთული და დიდი ინვესტიციების შედეგად მოახდინოთ იმ სახის ენერგიის მოხმარების შემცირება, რომელსაც ფლანგავთ. მაგალითად, თუ ჩართულია რადიატორი და რადიატორის ზევით ფანჯარაა გაღებული, ეს არის ატმოსფერულ ჰაერში გასროლილი სითბო, შესაბამისად გასროლილი ღირებულება და ამ ენერგიის შესაძენად გასროლილი ღირებულება და ასევე დაბინძურებული უსაფუძვლოდ, უმიზეზოდ და უშედეგოდ დაბინძურებული გარემო, რადგანაც მოგეხსენებათ, რომ წიაღისეული საწვავის ენერგორესურსების მოხმარების შედეგად
ჩვენ ამას ვაცნობიერებთ, არ ვაცნობიერებთ, ხდება ატმოსფეროში ნახშირორჟანგის ემისიების გათხოცნა ყოველი კილოვატ-საათზე, გარკვეული კოეფიციენტები არსებობს ამის გამოსათვლელად, მაგრამ მე დღეს ეს არ შევიტანე, იმიტომ რომ ეს უფრო კლიმატისცვლილების საკითხები და ამაზე მე მგონი თქვენ უკვე გქონდათ საუბარი და შეიძლება იქ მოისმინეთ. ანუ უფასო მარტივი უნარჩვევითი ღონისძიებებით შევამციროთ ენერგიის მოხმარება იქ, სადაც ის ენერგია უბრალოდ უყაიროთ იხმარება. იგივეა მაგალითად ანთებული სინათლე ოთახში, სადაც არ არის. ხო, ანუ იქ რამე შევცვალოთ, ამისათვის საჭიროა გაცნობიერება ამისი და ღონისძიებების გატარება. მერე არის ენერგოეფექტურობის მაღალღირებული, ანუ ტექნოლოგიური ჩარევა, სადაც არის საჭირო ისეთი ღონისძიებები, მაგალითად იგივე რომელიმე ოთახში, სადაც ჩვენ ვართ და გვჭირდება სინათლე, განათება, ნაცვლად ვარვარების ნატურის გამოვიყენოთ შუქდიოდური, ანუ ეგრეთ წოდებული LED ნატურები, რომელიც მოგცემს იგივე კომფორტს, მაგრამ ამისათვის გამოიყენებს უფრო მნიშვნელოვნად ნაკლებ ენერგიას. ხო, ეს არის ანუ ორი მთავარი ფუძე ამ კლიმატგონივრული ენერგეტიკული პირამიდის და შემდეგ მოდის მხოლოდ განახლებადები. ანუ განახლებადები არის ყველაზე ძვირი და ყველაზე ბოლო ეტაპი იმისათვის, რომელიც განსაზღვრავს უკვე რისგან ვაწარმოებთ იმ ენერგიას, რომელიც უნდა მოვიხმაროთ. პირველია, რომ დავაცნობიეროთ, შევამციროთ, რისგანაც არ უნდა მოვიხმარდეთ ენერგიას, და მეორეა და ბოლოა ის, რომ ვცადოთ ეს ენერგია იყოს უფრო სუფთა წყაროებიდან მიღებული. და არაპირიქით, რაც სამწუხაროდ საქართველოში პოპულარულია და პირველ რიგში ვლაპარაკობთ, რომ უნდა გქონდეს მზე და მე მზის ენერგია გადავყაროთ, გავატანოთ თუნდაც წყალს პირობითად. რადგანაც შენობების, როგორც ვთქვი, ყველაზე მნიშვნელოვანი ენერგომომხმარებელია საქართველოში და არა მარტო საქართველოში, პრინციპში მსოფლიოში, ისე ცნობისთვის გეტყვით, რომ მსოფლიოში და საქართველოში სამი ძირითადი, ასე ვთქვათ, ენერგომომხმარებელია. ეს არის მსოფლიოსთვის და ჩვენთვის სამწუხაროდ, ჩვენ მსოფლიოსთვის კარგია და ჩვენთვის სამწუხაროდ, პირველი არის მრეწველობა, ანუ მატერიალური დოვლათი შემქმნელი დარგი, მეორე არის ტრანსპორტი და მესამე არის შენობები და მათ შორის საცხოვრებელი შენობები. ამ თანმიმდევრობით საქართველოში ეს არის შენობები, ტრანსპორტი და მეორე მრეწველობა. ანუ სამწუხაროდ საქართველოში მრეწველობა, ანუ წარმოება არა ნაკლებ განვითარებული, ამიტომ მრეწველობაში ნაკლები ენერგია მოიხმარება შედარებით, თუმცა პირველ სამეულში შედის და როგორც წესი ეს სამი სექტორი ინაწილებს პრიორიტეტებს. საქართველოში რიგ წლებში ტრანსპორტი ასწრებს შენობებს, რიგ წლებში შენობებში ენერგიის მოხმარება ასწრებს ტრანსპორტს. მაგრამ როდესაც ენერგოეფექტურობაზე ვლაპარაკობთ, უნდა მოვახდინოთ და თანაც შენობების ენერგოეფექტურობაზე, ხო, უნდა მოვახდინოთ ისეთი რიცხობრივი მაჩვენებლების შექმნა, რომ ისინი იყოს ურთიერთ შედარებადი. მაგალითად, ეხლა ქალბატონ მაკას ვხედავ ეკრანზე და ვიტყვი, რომ ქალბატონმა მაკა მოიხმარა თავისი პირობითად, ხო, თავისი ბინის გათბობისთვის 100 კილოვატ-საათი ენერგია, ხოლო მე, გიორგი, მოვიხმარე 80. ეს ნიშნავს, რომ გიორგი ენერგოეფექტურია? არა, იმიტომ რომ მე თუ არ ვიცი რა ფართის არის ქალბატონი მაკას ბინა, რა ფართის არის ჩემი ბინა, სად მდებარეობს ქალბატონი მაკას ბინა, მაგალითად ქალბატონის მაკას ბინა თუ ყაზბეგში მდებარეობს, სადაც გაცილებით ცივა, ვიდრე მაგალითად ჩემი ბინა, რომელიც მაგალითად ბათუმში მდებარეობს, ხო? სრულიად შეუდარებელი იქნება ეს 80 და 100 და მიუხედავად იმისა, რომ მე 80 მოვიხმარე, შეიძლება აღმოჩნდეს, რომ ჩემი შენობა, ჩემი ბინა გაცილებით ცუდია ენერგოეფექტურობის თვალსაზრისით და იმიტომ რომ ამ ეს ყველაფერი, ასე ვთქვათ, გავითვალისწინოთ, ამისათვის საჭიროა ეგრეთ წოდებული ამ ორი მნიშვნელოვანი სიდიდის გათანაბრება, ნორმალიზება და ისეთ ინდიკატორში გადატანა, რომელიც შედარებით გახდის და ამას ქვია კუთრი ენერგომოხმარება. ანუ შენობების ენერგომოხმარება რო ერთმანეთ შევადაროთ, უნდა შევაფასოთ კვადრატულ მეტრზე მთელი წლის განმავლობაში გასათბობი ფართობის კვადრატულ მეტრზე მოხმარებული ენერგიის რაოდენობა და ასევე ეს ყველაფერი უნდა დავაკორექტიროთ იმ კლიმატური ზონის მიხედვით, სადაც ერთი თუ მეორე შენობა მდებარეობს.
ეხლა მოვიტან კუთრი ენერგომოხმარების მაჩვენებლებს სხვადასხვა ქვეყნებთან შედარებით. ყველას მოგეხსენებათ, რომ ამ ჩამოთვლილ ქვეყნებთან მიმართებაში, ნუ საქართველო და იტალია შეიძლება დაახლოებით ერთ კლიმატურ ზონაში ვართ, ნუ სითბური თუ სარტყელის მიხედვით, სხვა ქვეყნები ჩვენგან გაცილებით ჩრდილოეთით არიან, მაგრამ ნახეთ ჩვენთან ერთი კვადრატული მეტრის დაყვანით საცხოვრებელ შენობებში მოიხმართ წელიწადის განმავლობაში 250 კილოვატ-საათ ენერგია, ხოლო სხვა დანარჩენ შენობებში 200 კილოვატ-საათ. ერთადერთი ბულგარეთი გვისწრებს ამაში. ანუ უფრო ცივ ქვეყნებში უფრო მეტ ენერგიას მოიხმარენ ერთ ერთეულზე დაყვანილს, ვიდრე ჩვენ. იმიტომ ჩვენი შენობები ენერგოეფექტური, ჩვენთან ენერგოეფექტურობას ბოლო დრომდე ნაკლები ყურადღება ექცეოდა და მეტი ყურადღება ექცეოდა მეტი ენერგიის მიწოდებას, რომელსაც საკუთარი მიზეზები გააჩნია. Ну, შევდარდეთ დანიას, ხო, რომელიც ეკონომიკურად განვითარებული ქვეყანაა, მაგრამ ნახეთ, სხვაობა რამხელია. თით რამხელა 8-ჯერ ვაჭარბებთ ჩვენ შენობაში კომფორტის შესაქმნელად დანიას, რომლებიც ჩვენზე გაცილებით კომფორტულად ცხოვრობენ, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ სამწუხარო ჩვენთან თელ შენობას და ბინას არავინ ვერავინ ვერ ვათმობთ, ყველანი ყოველ შემთხვევაში ვერ ვათმობთ. ამის და მიუხედავად ჩვენ ენერგიას ფლანგავთ. ვატებზე და კილოვატ-საათებზე არ შევჩერდები, იმიტომ რომ უკვე დარწმუნებული ვარ, რომ ეს იცით. თუმცა რომ გეტყვით, რომ ბევრი ენერგეტიკოსაც ხშირად ეშლება ვატსა და კილოვატ-საათ შორის სხვაობა და ამბობენ, რომ ამდენი კილოვატი მიხმარს, თუმცა კილოვატს ვერ მოიხმარ, კილოვატ-საათს მოიხმარ და კილოვატი არის ამა თუ იმ მოწყობილობის სიმძლავრე, ხო? ეხლა ენერგოეფექტურობა რა არის? Ну, ბევრჯერ ვახსენე უკვე. ენერგოეფექტურობა არის ისეთი ღონისძიებების ერთობლიობა, რომელიც საშუალებას გვაძლევს იგივე ენერგიის რაოდენობით უფრო მეტი კომფორტი ან მეტი პროდუქცია ვაწარმოოთ, ან იგივე კომფორტი მივიღოთ, ან იგივე რაოდენობის პროდუქცია ვაწარმოოთ უფრო ნაკლები ენერგიის საშუალებით. და ამ ყველაფრით შევამცირებთ გარემოზე ზემოქმედება. ანუ მარტივ მაგალითებში წეღანაც ვახსენე, ვარვარა ნატურის ჩანაცვლება კომპაქტური ფლუოროსცენტული ნატურით ან LED ნატურით, ეს არის ენერგოეფექტურობა, როდესაც ჩვენ მივიღებთ იგივე განათებულობას გაცილებით ნაკლებით, ანუ ვარვარას და კომპაქტურს თუ შევადარებ დაახლოებით 4-5-ჯერ ნაკლებით, ხოლო LED-ს თუ შევადარებ 8-ჯერ ნაკლებ ენერგიით მივიღებთ იგივე სინათლეს. ხოლო სამ იგივე შეიძლება ვილაპარაკოთ სამრეწველო ტექნოლოგიებშიც, იგივე რაოდენობის მაგალითად აგრძის ქარხანის მაგალითია მოყვანილი, პროდუქციის საწარმოებლად შეიძლება ნაკლები ენერგია დაიხარჯოს. ეს ყველაფერი გაცილებით მნიშვნელოვანია ისეთი დარგებისთვის, რომლებშიც ენერგიას თვითღირებული, ანუ პროდუქციის საბოლოო ღირებულებაში ძალიან მნიშვნელოვანი როლი უკავია და ასეთებს მიეკუთვნება ეგრეთ წოდებული ენერგოინტენსიური დარგები, მათ შორის სხვათაშორის კვების მრეწველობა, რომელიც განვითარებულია საქართველოში, სადაც თბური თერმული პროცესები მიმდინარეობს, ამ დარგებს მიეკუთვნება. შენობების ენერგოეფექტურობის ტიპიური ინდიკატორები, უბრალოდ ტიპიური გადინების წყარო ელემენტები, შენობიდან ენერგიის ტიპიური გადინების ელემენტები. Თუ საუბრობთ ორ სამსართულიან შენობებზე, დაახლოებით 100%-ული დანაკარგები აქვს და განსაკუთრებით კი მაღალი შემინვის ბოლო პერიოდში ძალიან მოდაშია შენობები, რომლის კედლებიც შუშებისგან არის. იმბრად, ხო? მაღალი შემინვის ფართობები მის კედლებში ძალიან დიდია, ამიტომ გაცილებით მეტი ენერგიის დანაკარგები ხდება, იმიტომ რომ შუშის თბური წინაღობა გაცილებით დაბალია ვიდრე აგურით ან ბლოკით აშენებული კედლის თბური წინაღობა. ანუ დაახლოებით 25% კარებებიდან და ფანჯრებიდან იკარგება ენერგია. დაბალ შენობებში, ორ სამსართულიან შენობებში 25% ასევე იკარგება დაახლოებით ჭერიდან. მოგეხსენებათ, რომ სითბო განსაკუთრებით
ზემოთ მიეკანება, ხო, უნებრივად. ამიტომ ჭერის სახურავი თუ არ არის თვოიზოლირებული, მისი გადინება ხდება ატმოსფეროში, კედლებიდან 35% და იატაკიდან, რომელთაც მიწას ეხება შენობა, იქიდანაც ხდება გადინება. ანუ შენობა უნდა იყოს კარგად დათმუნებული, რომ მასში კომფორტის შესაქმნელად ნაკლები დანაკარგები, ნაკლები ენერგია გქონდეს და ჩვენი მიზანი მივახციოთ. თუ შენობის სართულიანობა მაღალია, კედლებზე და ფანჯრებზე წილი პროცენტული უფრო იზრდება, სახურავზე და იატაკზე მცირდება, იმიტომ რომ მრავალსართულიან შენობებში ელემენტების, ამ აღნიშნული ელემენტების ფართობებიც გაცილებით სხვა ურთიერთდამოკიდებულებაში გადადის. ინდიკატორების შესახებ მოგახსენეთ, თუმცა ამ ინდიკატორების გარდა არსებობს ისეთი ინდიკატორები, მაგალითად თუ საშუალო სკოლები, ბოდიში საჯარო სკოლები, საშუალო სკოლები ჩემ დროს ერქვა, თუ საჯარო სკოლებს ვადარებთ ერთმანეთს, თუ საბავშვო ბაღებს ვადარებთ ან სპორტსკოლებს ვადარებთ ერთმანეთს, იქ გარდა კლიმატური ზონების, გარდა გასათბობი ფართის მოხმარებული ენერგიის, შემოდის სულადობის ინდიკატორიც. არ ვიცი რამდენად გახსოვთ, მაგრამ თვითონ ადამიანი ბიოლოგიური არსება და მათ შორის ადამიანიც, მოგეხსენებათ, რომ ჩვენი სხეულის ნორმალური ტემპერატურა არის 36.1-დან 37.1 გრადუსამდე, ხო? ანუ ჩვენ ვართ, ჩვენი ორგანიზმი არის თბილი და ჩვენ ვათბობთ სივრცეს, სადაც ვართ. ერთი ზრდასრული ადამიანი, ოღონდ არა ისე შეფუთული, როგორც ახლა მე ვარ, ანუ ცოტა გრილა ჩემს ოფისში და თბილად მაცვია, დაახლოებით 100 ვატ საათ ენერგიას გადავცეთ გარემოს. ანუ ჩვენ ვათბობთ იმ სივრცეს, სადაც ჩვენ ვართ და მით უმეტეს თუ სპორტულ ობიექტზე ვლაპარაკობ და ანუ ორგანიზმი აქ უფრო მეტ დატვირთვაშია და მეტ ენერგიას გასცემს, ხო? პასიურ რეჟიმში, სადაც საკლას ოთახში უბრალოდ უნდა ვიჯდეთ, მაშინ შედარებით ნაკლებს. ენერგეტიკული ბალანსის გამო, თუმცა სხვათა შორის მაგასაც ითვალისწინებენ, როგორც გათბობის რეჟიმში, როდესაც ადამიანის სხეული გამათბობელია სივრცეში, ასევე გაგრილების რეჟიმში, ანუ გათბობის რეჟიმში, ბოდიში, ადამიანის სხეულს, ვთქვათ, დამატებით სითბეს აწვდის სივრცეს და გაგრილების რეჟიმში და უფრო მეტ დატვირთვას უქმნის, ამიტომ გამაგრილებელ მოწყობილობას ზაფხულში ბევრი ადამიანი სადაც არის, უფრო მძლავრი კონდიციონერია საჭირო, რომ მათი ორგანიზმისგან ეგრეთ წოდებული მეტაბოლური სითბო გაიტანოს გარეთ, ხო? კუთრი ცხელი წყლის მოხმარება და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი თითოეულზე არ შევჩერდები, მაგრამ გეტყვით, რომ ეს ყველაფერი არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ როგორც წეგანო აღნიშნე, ურთიერთშედარებადი გახდეს ენერგიის მოხმარება ამ ადგილას, ამ ადგილში და ცალკე აღებულმა ერთმა ციფრმა სწორი დასკვნისგან შორს არ წაგვიყვანოს. ტიპიური ენერგიის დაზოგვის ღონისძიებები შენობებში, ეს არის შენობის გარსის თვოიზოლაცია, გარსი არის შენობის ის ზედაპირები, რომელთაც ის ატმოსფეროს დედამიწას ეხება ნებისმიერი მიმართულებით, ანუ კედლები, იატაკი, ოღონდ გარე ნაწილი და არა მაგალითად იატაკი მეორე და მესამე სართულ შორის, ჭერი, ფანჯრები და ასე შემდეგ. მათი თვოიზოლაცია, გათბობა გაგრილების სისტემების ოპტიმიზაციები, სრულყოფები, სავენტილაციო სისტემა და აქ მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო, უმნიშვნელოვანესი ფაქტორია. არ ვიცი საჭიროა თუ არა იმის ხაზგასმა, რომ ადამიანებს საარსებოდ, სასიცოცხლოდ სჭირდება ჯანგბადი, ხო? ასეა, ხო? საქართველოში ძალიან პოპულარულია ბოლო პერიოდში ორმაგი შემინვის მეტალოპლასმასის ფანჯრები, რომლებიც ძალიან კარგია, მაგრამ არის ჰერმეტიული. და ჩვენ თუ მაგალითად საკლასო ოთახში ვზივართ, ხო, ან აუდიტორიაში, გარკვეული პერიოდის შემდეგ რიგ ჩვენთანაც და მეც თქვენთან ერთად შეიძლება დაგვეწყოს თქნარება, რომელიც ყველა ერთ-ერთი პირდაპირ ინდიკატორია იმისა, რომ ჟანგბადით გაღარიბდა აერი, რომელშიც ჩვენ ვართ. ძველ შენობებში ხის ფანჯრები, ხის ჩარჩოიანი ფანჯრები, სადაც იყო ერთმაგი შემინვის, იყო ღრეჩოები, რომელიც უზრუნველყოფდა ოთახში ჰაერის მასის
ცვალებადობას ჰაერცვლა ქვია ამას ტექნიკური ტერმინოლოგიით. ეხლა როდესაც ჰერმეტული ფანჯრები გვაქვს და სამწუხაროდ საქართველოს სამშენებლო ნორმებით დღევანდელ დღემდე გათვალისწინებული არ არის არც ერთ სივრცეში და ახალგაზრდა როდესაც სკოლაში არ ვიცი არ დადაგების შემდეგ ან დააკვირდით ან თქვენ საცხოვრებელ სახლში გაქვთ თუ არა ვენტილაციის სისტემა იმიტომ რომ მიიღოთ ჟანგბადით მდიდარი ჰაერი ამიტომ ეს ორმაგი ფანჯრები მშვენიერია სითბოს დასაკავებლად ხმაურის შესაკავებლად მაგრამ უბრალოდ რომ ვიარსებოთ გჭირდება ჟანგბადი ამიტომ თუ მოგეცემათ საშუალება რომ მშენებლებს არქიტექტორებს სკოლის საბავშვო ბაღის უნივერსიტეტის ადმინისტრაცია სადაც თქვენ ხართ მოსთხოვეთ რომ ჟანგბადი მოგაწოდონ რომ მისუნთქოთ მერე გაგაცფონ მერე გაგაგრილონ მერე დაგიდგან კომპიუტერები და ასე შემდეგ ჟანგბადის გარეშე ვერ გადავრჩებით ვერან და სამწუხაროდ სავენტილაციო სისტემები არ გაითვალისწინება საქართველოში ბოლო პერიოდამდე და არსებობენ ეფექტური სავენტილაციო სისტემები რაც რას ნიშნავს იცი ოთახში ხო გვაქვს გარკვეული ტემპერატურა შექმნილი ან გაგრილებული რომ კომფორტულად ვიყოთ ან გამთვარი რომ ხო და გარეთ სხვა ტემპერატურა მე რომ ვენტილაცია სისტემას გავატანო ჩემი ჟანგბადით ღარიბი მაგალითად გამთარში ანუ გამთბარი ჰაერი გარეთ მას ვაყოლებ სითბოსაც ხო არის ესეთი სისტემები რომლებიც ჰაერს კი ატანს გარეთ მაგრამ ამ ჰაერს ართმევს ტემპერატურას და გადასცემს ის შემხედრად მომავალ ანუ გარედან ატმოსფეროდან მომავალ ჟანგბადით მდიდარ ჰაერის ნაკადს რომ მე ოთახში კი შემოვიტანო ჟანგბადით მდიდარი ჰაერი მაგრამ ჟანგბადით ღარიბ ჰაერს რომელსაც მე მივანიჭე ენერგიის დახარჯვის საშუალებით გარკვეული ტემპერატურა იმიტომ რომ ჩემი სხეული კომფორტულ გარემოში ყოფილიყო ის ავართვა და გადავწე იმან ანუ წინასწარ შევათბო ეს არის მოკლედ რომ თქვა ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ენერგოეფექტური ღონისძიება წინააღმდეგ შემთხვევაში რა ხდება იცით ის რაც მე წეღან ცუდ მაგალითად მოვიყვანე გვაქვს რადიატორები ჩართული და ფანჯრები ღია იმიტომ რომ გჭირდება ჟანგბადი და ვატანთ ენერგიის ატმოსფეროში განათების სისტემები და მერე მოდის უკვე მზის ტექნოლოგიების გამოყენება წყლის გაცხელებისთვის თუ სხვა დანიშნულებისათვის და სხვა თანამედროვე ენერგომოწყობილობის ენერგომომხმარებელი მოწყობილობების გამოყენება. ეხლა მე გაჩვენებთ ერთ-ერთი ეგრეთ წოდებული თბოვიზორით, ანუ ეს არის ინფრაწითელი კამერა. ერთ-ერთი корпуსის თერმულ სურათს და ნახეთ ეს წითელი, ეს არის ზამთარში გადაღებული სურათი. და წითლად მონიშნული ფართობები გვანიშნებს მიუთითებს იმ ადგილებს სადაც საიდანაც შენობაში შენობის შიგნიდან სითბო გამოედინება გარეთ ეს არის გადა ტიხრები სართულებს შორის ტიხრები ფანჯრის ირგვლივ სივრცეები და სადარბაზო სივრცეები ანუ ის ადგილები რომლების თბოიზოლაცია არის მნიშვნელოვანი, როდესაც შენობების ენერგოეფექტურობაზე ვლაპარაკობთ. თბოიზოლაცია რა არის, იცით, ახალგაზრდებო? ეხლა განსაკუთრებით ბოლო რამოდენიმე დღე ისეთი ტემპერატურა გვაქვს გარეთ, რომ უკვე ქუდებით დავიხურეთ, ვინც შეიძლება ხშირად არ ხმაროთ მას, ხელთათმანების საჭიროებაც გახდა, ხო? ანუ ჩვენი სხეულის ის ნაწილი, რომელიც ყველაზე უშუალოდ შეხებაში ატმოსფეროსთან, ისაც მასაც ისაც შევფუთეთ საიზოლაციო ხელთათმანებით, ანუ თბორი იზოლატორია ხელთათმანი, რომელსაც ჩვენი ხელებს ვიცავთ ტემპერატურის მიმოცვლისგან, ან ქუდით, რომ ჩვენი თავიდან არ მოხდეს ტემპერატურის გადინება ატმოსფეროში, ხო? აი ამ ტიპის სურათი გვაჩვენებს შენობის რომელი ნაწილები უნდა დათბუნდეს უპირველეს ყოვლისა, რომ დიდი ენერგიის გადინება არ მოხდეს გარეთ და როგორც წესი ეს არის როგორც გითხარით, აი ეს გადახურვები და ფანჯრის ირგვლივ ნაწილები ზოგ შემთხვევაში რადიატორის ადგილსაც კი ნახავ კედელზე გარედან გადაღებული თბური ტიმბოთი, სად უდგა თითოეულ ადამიანს ოთახის შიგნით რადიატორი, იმდენად თბურად გამჭვირვალე არის ხშირად ჩვენი კედლები. აქედან გამოსავალი არის შენობის კედლების დათბუნება. და აი ამ ქვედა სურათებზე მოცემული მაქვს დათბუნებული კედლების მაგალითები და ყველაზე კარგი ვერსია არის, როდესაც კედლები თბუნდება გარედან, თუმცა მრავალსართულიან შენობებში ეს საკმაოდ რთული ღონისძიებებია, იმიტომ რომ დიდი თანხებთანაც არის დაკავშირებული, მუნიციპალიტეტის აუცილებლობის ჩართვაც არის საჭირო და ასე შემდეგ.
დათბუნება რითი ხდება, ხო, ადამიანები, როდესაც ზამთარში გავდივართ, ეს არის, ვიცით რომ ყველაზე თბილი არის ბეწვეულის თანსაცმელი ან შალის თანსაცმელი, ხო? შენობებზე როდესაც ლაპარაკობთ, ეს არის ის ჭყალებში თანსაცმელი, რომელიც საჭიროა რომ შენობებმა ნაკლები ენერგია დახარჯონ ორივე სეზონში. ალბათ გინახავთ ფილმებში, ძალიან ცხელ ქვეყნებში, შრალი კლიმატის ცხელ ქვეყნებში, ზაფხულში საკმაოდ თბილადაცვიათ. გრძელი ტანსაცმელი, იმიტომ რომ იქ უკვე ტემპერატურა სხეულის ტემპერატურასა და გარე ტემპერატურას შორის იმხელა სხვაობაა დაახლოებით 20 გრადუსი და მეტი, ხო, 36 20 არა, შეიძლება 15 და მეტი, ხო? 50 გრადუსი თუა გარე და სხეულის ტემპერატურა 36 გრადუსია, ზედმეტად რო არ გადახურდეს, იქაც თბოიზოლაცია საჭირო. ამიტომ შენობის დათმუნებული შენობა შედეგს თავის დადებით შედეგს გვაძლევს როგორც ზამთარში, ასევე ზაფხულში. Და ამ სხვადასხვა მასალებით ხდება შენობების დათმუნება და ამ მასალების აბსოლუტური უმრავლესობა საქართველოში, აბსოლუტური უმრავლესობა რა, უბრალოდ ყველა საქართველოში ხელმისაწვდომია და რიგი მათგანი საქართველოში იწარმოება კიდეც. შენობების ერთ-ერთი სუსტი წერტილი არის უსაფრთხოებიდან გამომდინარე არსებული რკინის კარებები. მოგეხსენებათ, რკინა დიდი თბოგამტარობით, მაღალი თბოგამტარობით ხასიათდება, მაგრამ მასში როგორც წესი არ არის დამათმუნებელი ფენა და ყოველთვის უნდა იყოს ეს. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ რკინის კარები გვიცავს ერთი სახის ბოდიში უტრირებისთვის ცოტა ყაჩაღებისგან, რომლებსაც ფიზიკურად შემოჭრა შეიძლება სჭირდება ჩვენ სახში, თუმცა ხელს უწყობს მეორე ტიპის ჯგუფს, რომლებიც წოვს ჩვენი ბიუჯეტიდან გადასახადების სახით ენერგიას, ენერგო კომპანიებს გულისხმობ ამ შემთხვევაში, სხვა ასე ვთქვათ ინტერპრეტაცია რო არ მოგცეთ, ხო? კარები უნდა იყოს დათმუნებული. ფანჯრები, როგორც მოგახსენეთ, არის ერთ-ერთი ყველაზე ესეთი სუსტი წერტილი შენობებში. ყველაზე მარტივია ღრეჩოების ამოქოლვა კაუჩუკით, სილიკონის მილაკებით, სადაც ღრეჩოები დიდია კაფით. ჩვენ არაერთხელ უცადეთ იქ, სადაც ორმაგი შემინვა, სადაც ორმაგი შემინვა არ არის, ან სადაც ორმაგი შემინვა, მაგრამ კონდენსატი მაინც ჩდება, გამჭვირვალე თელფნის პარკი ციყიდება, მესამე შემინვის სიმულირება, რომელიც ძალიან კარგ თბილ შედეგს იძლევა, ვიზუალურად პრობლემა არ არის, იმიტომ რომ მხედველობას არ უშლის ხელს და ენერგიასაც ზოგავს, კონდენსატის პრობლემასაც შლის და ასე შემდეგ. ნათურების ერთ-ერთი მარტივი ტექნოლოგიაა ყოფაცხოვრებაში და მოგეხსენებათ, რომ არის ვარვარა, ჰალოგენის ლუმინესცენტური, კომპაქტური და შუქდიოდური ნათურები. ნახეთ, ერთი და იგივე განათებულობის შემთხვევაში რამდენად განსხვავდება მათი სიმძლავრეები, შემდეგად შესაბამისად რამდენად განსხვავდება მათი ენერგიის მოხმარება და რამდენი განსხვავება შეიძლება მოგწეს ამას გადასახადებში. თუ ასევე თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ მათი მუშაობის რესურსიც მნიშვნელოვნად განსხვავდება, ანუ მაგალითად ვარვარა ნათურა კარგ შემთხვევაში მხოლოდ 1000 საათი მუშაობს ჩართულ მდგომარეობაში, ხოლო ჩვეულებრივ 800 საათზე მეტი არა, ხოლო LED ნათურები 30000, 35000 ყველაზე ცუ შემთხვევაში მუშაობს. მიხედავთ იმისა, რომ ის თავიდან ძვირიღის, შემდეგ 30000 საათი მუშაობს ჩართულად. მდგომარეობაში მისი რესურსი არის ამდენი. აქ მოვიყვანე მარტივი ფორმულა და დროში, მე მგონი, მაგვიანდება, ვცდილობ სწრაფად ვილაპარაკო და ბევრი. მაქვს და პრეზენტაციაში მოცემული მარტივი კალკულატორები, რომლებიც ონლაინ კალკულატორები, რომლებიც მოგცემ საშუალებას ნათურების სიმძლავრეები გამოთვალოთ და მათი შენაცვლების შემთხვევაში რა შედეგს მიიღებთ თქვენთან ჩანაცვლებაში. გათბობის რეჟიმისას წეგან უკვე ვთქვი, რომ არის მარტივი უნარჩვევითი ღონისძიებები, რომლებიც უნდა გაითვალისწინოთ, ჟანგბადის შემოსაშვები, არხები და ვენტილაციას მიაქციოთ ყურადღება და მნიშვნელოვანი რაც არის, როდესაც რამათუ მოწყობილობა შეიძენს, მიაქციეთ ყურადღება ენერგეტიკულ ეტიკეტს. ეს არის ინფორმაცია მწარმოებლის მიერ მოწოდებული, რომელიც ამბობს თქვენი ნათურა, სარეცხის მანქანა, მაცივარი, თუ ასე შემდეგ,
რამდენ ენერგიას მოიხმარს წელიწადის განმავლობაში. როგორც წესი, ასეთი მოწყობილობა დაახლოებით 100 ლარი ძვირია, მაგრამ ორწლიანი ექსპლუატაციის შემდეგ ეს ზედმეტად გადახდილი 100 ლარი უკვე დაზოგილია და განულებულია მათი ღირებულებები. მარტივი ყოფითი ჩვევები ახალგაზრდებო მაცივარი არასდროს არ დადგათ ზის პირდაპირ სხივების ქვეშ და გამათბობელთან ახლოს. ჩაშენებული მაცივრებია მოდაში და არასოდეს არ ჩააშენოთ მაცივარი, იმიტომ რომ მაცივარს ჰაერმა უნდა შემოუაროს, რომ მან გასცეს ენერგია და გააციოს ის, რაც ჭირდება. რეცხვაზე რეკომენდაციები არ გჭირდება, ჯერ ახალგაზრდები ხართ. განახლებადი ენერგიაზე ფაქტიურად ვერაფერი ვერ მოვასწარი, თუმცა გეტყვით მთავარს. განახლებადი ენერგიაზე იფიქრეთ მხოლოდ მაშინ, როდესაც კარგად იცით, რაში გჭირდებათ ეს ენერგია. ჩვენთან ძალიან მოდაშია ფოტოელექტროსადგურები და მოგიწოდეთ ამისკენ, მაგრამ შეარჩიეთ ეს სადგურები საკუთარი მოთხოვნილების მიხედვით, იმიტომ რომ საკმაოდ ძვირადღირებულია და თუ გაინტერესებთ, უამრავი ლიტერატურა არსებობს და მეც ჩემს პრეზენტაციაში მაქვს ლინკი თვითნაკეთი მოწყობილობებისთვის. მაგალითად, ეს არის მზის ღუმელი და მართალია აქ სურათი არა ქართველები არიან, თუმცა ჩვენ ოფისშიც გვაქვს და სოსისების შეწვა, კვერცხის შეწვა შეგიძლიათ მზის ენერგიით, ნუ რასაკვირველია ზაფხულში. ხმელთაშუა საქართველოში იყიდება კიდეც ასეთი მოწყობილობები. სლაიდებში თქვენ ნახავთ ენერგიის რაოდენობა სხვადასხვა განახლებადებთან მიმართებაში და არაგანახლებადებთან მიმართებაში და შეიძლება აღმოაჩინოთ თქვენს ირგვლივ საკმაოდ დიდი რაოდენობის ენერგიას, რომელსაც უბრალოდ ნარჩენის სახით ვატანთ წყალს და მათ ნაცვლად ვიხმართ მაგალითად ლაგოდეხისთან მონაწილეების შემქმნე და ლაგოდეხშიც უკვე ბევრია, აჭარაში და გურიაში ხო ბევრია და ბევრია ნაჭუჭი. ჩვენ ორი პროექტი გავაკეთეთ, ერთი კახეთში და ერთი ზუგდიდში, სრულიად ავტომატიზირებული გათბობის სისტემა საბავშვო ბაღებისთვის, რომელიც თხილის ნაწუჭზე მუშაობს და ძალიან დიდ ეკონომიკურ ეკოლოგიურ დანაზოგებს იძლევა.